ამ არჩევნებისთვის ფორმალურად ბლოკები არ არის დაშვებული, შესაბამისად ფორმალური გაერთიანება ვერ შედგება, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალური კონსოლიდაცია საარჩევნო სტრატეგიის მოხდეს ოპოზიციურ ველზე, იმიტომ რომ ეს არის გადამწყვეტი არჩევნები ჩვენი ქვეყნისთვის, სადაც ქვეყანამ ან უნდა დაიტოვოს ევროპული პერსპექტივა, ან საბოლოოდ დაკარგოს ის რუსული რეჟიმის პირობებში. და შესაბამისად მე იმედი მაქვს, რომ ყველა ოპოზიციური პარტია აქედან გამომდინარე ააგებს საკუთარ საარჩევნო სტრატეგიას. ჩვენ როგორც მთავარი ოპოზიციური მოთამაშე, ბუნებრივია, რომ ზადვართ თვითანამშრომლოდ აბსოლუტურად ყველა პროდასავლელ ოპოზიციურ ძალასთან, რომელიც მიზნად ინახავს, მიზნად ისახავს რუსული რეჟიმის დამარცხებას. ეს საკავშირო ფაქტორთან დაკავშირებული, ეს კონსულტაციები არის თუ არა პრემიერობასთან დაკავშირებული? ეს ინფორმაცია არის ყველასთვის. ფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ყველასთვის პრიორიტეტი უნდა იყოს პრეზიდენტი სააკაშვილის ჯანმრთელობის დაცვა, მისი გადარჩენა და მისი გათავისუფლება. მას შემდეგ, რაც ეს უმთავრესი მიზანი იქნება მიღწეული, მან თავად უნდა მიიღოს გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავს საკუთარ თავს და როლს ქვეყნის პოლიტიკაში, დარჩება ის საქართველოში, დაბრუნდება ის უკრაინაში. ფაქტია, რომ პრეზიდენტ სააკაშვილს ნამდვილად არ სჭირდებოდა არასოდეს და არც ახლა თანამდებობა იმისთვის, რომ იბრძოლოს ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. ამგვარი თანამდებობა მას ჰქონდა უკრაინაში, რომელიც დატოვა, ჩამოვიდა აქ ჩვენი ქვეყნის გადასარჩენად და რა ფორმით მიიღებს ამ პროცესში ის მონაწილეობას, ეს უმთავრესად მისი გადაწყვეტილება და მისი პრეროგატივაა.